Mogę sam vite, tu passes mes gobrevo, tres, huchabati trearis, regurats, vizit tren, me andres, vizener, potegi, ta, eslaven, potegit, amitet, patkutneti, apriliaris, orieta, tuta, esitli, ta, ven, potegit, te giro, daleko tu pesałtot, czyli wiz sezoni, owal pere uwatce. Cała kwasę jest YouTube, że się ogorczycić, labrador, retrievery, to raz tu wytaci, tam tam trzeba jest informacja, a do skóra rozrejcie, a do skóra rozrejcie, sorry, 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 Ano, to jest niezła, skład takie drzwi, kasła. Kiedyś w chwalbę, ale na jednym, to jest niezły, kasztany zapisata. Zabawna tawar, kasztany zapisata, wykończę zapisata, zegniecie, tyki. Eki kurma, nie kurę, daryce. Tyki kole, biuchle, a tyki, majki, tyki, da na uczyle, bezjarro. A tu nie privat, to jest ciszy, a uslewelero, przeczli z tym agrystyka, sublieryki, tam umysał, ty się nie musieli przejść. A uslewelero, to jest hal, zamiast ten super, ale to jest, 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 to Dobra, no zawsze na wyszli pasonego brewo, trening ogo się ciepła. Uda do liczba się CGS. Aris. Anze kierba, dziga pięć. Ta kierba. Sveti. Anu. Ak, jogor cwici, ta jest memorialit gaz. Ek, treni sachlija kłemot. Ta, kamo edi tu kwek sadke cilze. Sada ce segi. Gaudivar. Torastan ertat. Dasaketeb. Sunavs da stavlobs qualapers territorias. Rogorats khedavt ekha chven gezi avigeret sqvisken tsvirpaso megobrebo. Dora chemtan. Is ese igi, rogorats vitsit aktivurat. A, ratkma unda. Ეცებს ამ ბალახებს და თავისი ესე იგი თვისებებიდან გამომდინარე სუნავს და შეისწავლის ყველაფერს. რა თქმა უნდა, ჩემ მხრიდანაც ახლა მაგას კვირაში ერთხელ არ ყოფნის ყურადღება ცაკლია და ამიტომ გირჩევთ რომ თქვენი ოთხფეხა მეგობრები ყოველთვის რაც შეიძლება ხავდეთ ყურადღების ცენტრში. ესე როდის ჩავალ სხვამზე, არ ვიცი, არ მინდა რომ შევაწყვეტინო თავის სტიქიაშია და საერთოდ რომ გამოვიყვანთ ცხოველს, როგორც ვიცით, 15-10 წუთის განმავლობაში ის შეისწავლის და სანამ ჩადგება და მოყვება ყველა ბრძანებების შესრულებაში, უნდა ვადროვოთ რომ მან გააცნობიეროს თუ საით გვიჭირავს გეზი და რა ამოცანები უნდა შეასრულოს შემდეგ. მან ჩვენ აი ღვედით მზადა ვართ, რადგანაც ბევრი მოსეირნე შეიძლება შეგხვდეს და ველოსიპედისტი უკვე ამ ტრასაზე, რადგანაც შესანიშნავი კარგი ამინდია დღეს და რო არ დავაფრთხოთ ვინმე და რაღაც ამდაგვარი ინციდენტებისგან რო ვიყოთ დაცული, ყოველთვის ღვედი თან მაქვს, აუცილებლად უნდა ვაკონტროლოთ მანძილი შემომხვედრ, შეიძლება ან ბავშვი, ან ქალი, ან ვინმე ჩვენ წინა ვიდეოებში ქონდა ამ თემაზე საუბარი, ვინმე შეგხვდა, შეიძლება ისეთი, რომელიც დააფრთხოს შეიძლება ჩვენმა ოთხფეხა მეგობარმა. ამიტომ ყოველთვის უნდა ბეცადოთ, რომ ვაკონტროლოთ სიტუაცია. დორა, ჩემთან. Წამოიღეს. კარგი გოგო. ოჩა.
Maladec, magari koko, aj, tawisit moks, tawisit hwedi, jazjawiret, slisken. Aj, ula mazesia, tu irpasom megobrebo, a mazemeti, bednieereba, zaglistus ararsebobs. Mecho, aj, am biliks mou hwebi. Magram, i sam jobinepsro, aj se balachepsida, perdobza irbinos. Tora, czem tan? Gwerdit. Spetnieri, ja echarad ganac. Gorz chedot. Sincwane si pune wasi. Siamo uno care moaps. Natka beba am surne lewit, kwala prit. Kolorty są na kwaksot, jest pasomego breborum. Sartu tam dzisis, tam medzebari, tam chmare dzisis zaglewis, tu sartu targulis mop, modaradzie dzis, saje i se tepsro gori cari magalitat. Auczark, a daschwa dzisis na gazebi. Ძირითადად მეძებრებისთვის და ეგ ლაბრადორებისთვის საერთოდ არის ეს სტიქია და ბუნება ძალიან ადამიანთან მნიშვნელოვანი. Დორა, ჩემთან გეყოფა ეხლა, всё. Დორა. Გვერდი ჩემთან. Საღაცებს, აი ხო გითხარით. ხის ფესვებს გვერდით. Rāgāc rāgācēbs, samkūrnālu balākēbs, potlēbs. Pītonu ir tavis i tavis. Es ir utkvāt. Tavis i tavis kūrnālijā. Tā? Akēkā gzāzē arīs rāmdenīmē. Sapērnīkijā, mēs es ir utkvāt. Romlēbīts. Mocīnā omlēgē es ir utkvāt. Mamlebi arian, ცოტამათი ასაკის და ყოველთვის კონფლიქტები აქვს ხოლმე. Ყურადღებით, ჩემთან გვერდით. Როგორაც ვიცანით, დიდი რესტორანია აქ შეგლიათ. Საბანკეტო და რა ვიცი, აბა ესეთი თემა არის, რომ ხშირად ქირავდება კარგი. Isa akcjignit, kroit kujan, darba zida, kupę wida kondensire, bacan magari temara. Achlus ruari, sasiam on uaczuń twisac. Am obiekt, zica, sase, ogorac githa, tramu denime, zarli, ta, skol twis, ha! Aj, ogorac githa, rit? Kargi, kargi, kargi. It's not an earth planet, da? Samo. Čem tam dora? Čem tam dora? Aj raz minda chazi gaes, vas cvirpaso megobrebo. Čo nekha kajkhania, aket har kopilu arta, uko otkhi, khuti, eser otkvat rusulat katlavan, esegi, shenobebistvis mzatdeba, uko Kliana daiturta ეს trasa, არის ესე იგი უამრავი საქმიანია, ეზოები ეს კარგია ყველაფერი, მაგრამ რას ვაშენებ, როგორ ვაშენებ, დრისთვის ვაშენებ, რამდენად მედეგია ეს უკვე ცალკე თემა არის ძვირფასო მეგობრებო. ჩვენ გვაქვს სხვა რუბრიკებიც ჩვენს ბლოგზე, ესე იგი უძრავი ქონება, რომელსაც შეეხება დღევანდელი ჩვენი თემა არის ლაბრადორ რეტრივერი. Ეს გადაყვანილი მყავს უკვე ხვედის რეჟიმზე, რადგან უამრავი, ესე იგი, უცხო გარემოა და უამრავი შემხვედრი სხვადასხვა ჯიშის ცხოველები არის. ამიტომ ვამჯობინებ, რომ მაინც მართვით, ესე იგი, კონტაქტზე იყოს და როგორც მოგახსენებდით, ერთი სიტყვით,
უამრავი მშენებლობები მიმდინარეობს, აქეთ კაპიკები, ეს მიწის ნაკვეთები, ნახევარზე მეტი დაუდრეგისტრირებელი იყო და ხაი ნახეთ რა ამბავია, ძვირფასო მეგობრებო, ყველგან საქმიანი ეზოებია, აქ შეგიძლიათ ძალიან ესე იგი ხელმისაწვდომ ფასებში შეიძინოთ. მასალა, რა ვიცი, რკინა, ბეტონი, ცემენტისთვის უამრავი რაღაც რაღაცეები, ერთ სიტყვით ძალიან დაიტვირთა ეს ზონა და მისაღებია და კარგია. ალბათ ნელ-ნელა უმეტესობა მათგანი გადაკეთდება შემდეგ საწარმოებად, ამიტომ ამდენი მაღაზია არ არის საჭირო. ძალიან ბევრ ფულს და დიდ ფულს დებს ხალხი, როგორაც ხედავთ, აი სასახლესავით არის უკვე დაკეთებული ბევრი ეზო, არის უამრავი ასე იგი ინფორმაცია გამოკრული, იყიდება ნაკვეთი, იყიდება რა ვიცი, აბა აგერ თქვენ მეთვალით ხედავთ ყველაფერს, ერთ სიტყვით ავტომატური რეცხვა და რა, ბევრი ისეთ საინტერესო რაღაცებია, რაც ესე იგი იშვიათად თუ მინახია ქალაქის ცენტრში. თქვენ როგორაც იცით, მე იგი ჭავჭავაძეზე მუშაობ და ესეთი სერვისები და ის ცოტა იქით ამ მხარეს იმდენად ჭიდროა და არ არის ესე იგი ადგილი ამ ყველაფრისთვის, ეს ზონა უფრო საწარმოო ზონად გადაიქცა და რა ვიცი, აბა დანარჩენი უკვე თქვენ თვითონვე გადაწყვიტეთ, აქეთ ამ მხარე ვისაც აწყობს, ესე იგი ნებისმიერი რაღაცის შეძენა შეგვიძლია. ძვირფასო მეგობრებო, უკვე ადრე თუ გავრბოდით ელიავაზე და რა ვიცი, ერთადერთი ის იყო რა ელიავაზე უნდა გვეყიდა ყველაფერი, ახლა უკვე დაიტვირთა და ყველაფრის შეძენა შეიძლება. ბევრი კარგი ისინი არის, რა ქვია, ცნობილი ობიექტები, ორი ნაბიჯი და უამრავი ისინი, რა ქვია, კარგი მარკეტები, აფთიაქები და ყველაფერი ისეთი, რომ შეგვიძლია მაქსიმალურად ესე იგი მოკლე ვადებში შევიძინოთ ჩვენთვის სასირველი ნებისმიერი. დაჟე აი როგორაც ხედავთ, მეურადებია თუ ახალი კარფანჯრებია აწყობილი, მეტალოპლასმასები და ერთ სიტყვით ყველაფერი საინტერესო და ნორმალურად ვითარდება. ერთადერთი ხა რაც გვინდა ჩვენ, რომ აი ეს ცნობილი გარდენია და ნერგები, ნებისმიერი მცენარეების ნერგი და ეს შეგვიძლია შევიძინოთ აქ, ეს ბამბუკის ღობეების მასალა და ყველაფერი საინტერესო. ძვირფასო მეგობრებო, როგორც ხედავთ, ძვირფასო მეგობრებო, უკვე გამოჩნდა ზღვის ესე იგი კონტურები და კარგი ხანია, როგორაც მოგახსენეთ, ჩვენ აქეთ არ ყოფილვართ, წყნარი მზიანია, მინდია და რა ვიცი, აბა დავაკვირდეთ ახლა უკვე ძაღლის მოქმედებებს, როგორ მოიქცევა ის, იმდენად გახარებული და აღტაცებულია, რომ მაინც როგორც ადამიანს უნდა გარემოს და ჰაერის შეცვლა, ასევე ცხოველისთვის აუცილებელია სხვადასხვა პარამეტრებით და სხვადასხვა გარემოში ისი ბეწვისთვის აუცილებელია, რომ ის ჰორმონები და სჯირყვლები განვითარდეს კარგად, რაც ესე იგი ცხიმოვან გარს აკრავს მერე ბეწვს და ის ყოველთვის მძინვარე მდგომარეობაში და სუფთად რჩება, ინახება, ინარჩუნებს, აჩერებს თმის ცვენას, იმდენად იქაჩება, ყელში უჭერს ისაბელი და მაინც სხვისკენ მიუწევს გული. აი ესეც ჩვენ ულამაზესი ბუნებით განთქმული ჩვენ კოხტა თბილისის სხვა წყნარია ძალიან და დანარჩენებს ახლა ფრაგმენტ ვიღებთ ამ ვიდეოს და შემდეგ შეერთდება, ნახოთ რა გამოგვივა.
მას ნაბრძანები აქვს ახლა დაჯექი და ახლა უკვე მოხსნით ხვეც და დავაკვირდეთ მის მოქმედებას. ყურადღებით მოდი აქ ჩემთან. მოდი. მოდი. კარგი, კარგი, ხვედი არ უნდა დასველდეს, აუცილებელია. მოდი აქ ჩემთან ერთი წუთი. როიცად. ხო, კარგი. ჩვენ ვიცით ძვირფასო მეგობრებო, რომ რადგან ახლა მე ოპერატორი არა, მყავს და სპეციალური გადამღების ჯგუფები და რაღაცა მიწევს ცალი ხელით ამ ყველაფრის გადაღება და მეორე ხელით უკვე. ესე იგი. მოიცა, მოიცა დორო, გაჩერდი, გაჩერდი. კაჩე, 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 გავხსნა. გავხსნათ. ყურადღებით. მიდი წადი. მალადეს, მალადეს. კაი მე არ დამასველო ახლა. მიდი. კარგი გოგო, კარგი, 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 კარგი. მალადეც. მიდი. მიდი ხტუნა, მიდი. კარგი გოგო, კარგი. ნელა, ნელა. როგორც ხედავთ, ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ წინა ვიდეოებში ჩანს ის ფრაგმენტები, რომ აი ეს ბეტონის რასაც ხედავთ ახლა, ეს ჩასმული ბეტონის ჯებირი თუ სამაგრი თუ რა ქვია მას, ერთ სიტყვით საკმაოდ დიდზე არის დაფარული, ანუ სხვა ის დონე მომატებულია ცოტა და დანარჩენი ხასიწყნარია იქით ის სასტუმრო. აი ეს ნაგავი ყოველთვის პრობლემა იყო, არავინ არ ასუფთავებს ამას, ეს ბოთლები და საშინელება და საერთოდ ესე იგი ამაზე არავინ არ ფიქრობს და რა ვიცი, აბა ძვირფასო მეგობრებო, რა გითხრათ, აბა იდგა გახაროთ. ანჯული საქართველოს შვილები ვართ, როიტყვია. აი როგორაც ხედავთ ძვირფასო მეგობრებო, ის უკვე რამდენიმე შესულა შევიდა წყალში და ზუსტად ის რასაც გიხსნით, ის ჰორმონები და ჯირკვლები, რომელიც უნდა განვითარდეს უკვე სანამ ზრდასრული გახდება ძაღლი, რომ ესე იგი თავიდანვე ქონდეს საფუძველი, რომ ბეტს მოუაროს კარგად და აი დააკვირდით მის მოქმედებებს. ახლა აი რამდენიმე ესე იგი მარტივი ოპერაცია, ესე იგი ბოთლი, რომელიც წყლით არის ასე და გადაუგდებთ ახლა ყურეთ. მიდი დორა. ხაძე მიდი. მიდი. ესე იგი ერთი წუთითაც კი არ დაფიქრდება ისე, მან იცის რომ უნდა მოიტანოს მაშველი ძაღლი, მაგიტო ქვია მაგას ჯიშს, რომ ის წყალში თუ ესე იგი ხმელეთზე თუ ცეცხლში ის უნდა გზნობდეს, რომ ის გამოსადეგი ადამიანისთვის უნდა შედიოდეს, მას შეუძლია სულად ვილად, რომ გადაარჩინოს და უშუალოდ დახრჩობას ადამიანი. ჩვენ წინა ვიდეოებში გვაქვს ფრაგმენტები, როგორ ცურავს ის და როგორ ამაყად ოჩახ, ოჩახ, კარგი გოგო. როგორაც ვიცით, ყოველთვის ჯიბეში გვაქვს სასუსნავი, რომელიც ჯილდო მან გამოიმუშავა და ესეთ სიტუაციებია. როგორაც გითხარით ძვირფასო მეგობრებო, ის ბედნიერია სულ რაღაც 15 წუთი, 20 წუთი სხვის პროცედურები, რომ ბეწვი ფორმაში იყოს და ბურაცემ თაგიხსენით აი ეს ჰორმონები, ჯირკვლები რომ განვითარდეს კარგად, თვითონვე ორგანიზმმა უზრუნველყოს ბეწვის მდგრადობა და ბზინვარება.
15 წუთიანი პროცედურები ყოველთვის საკმარისი არო ჩვენი ოთხფეხა მეგობარი გავიყვანოთ სხვაზე ტბაზე ბუნებრივ ისეთ წყალზე რომელიც ესე იგი ბუნებრივად გამთბარი ტემპერატურა იქნება უკვე ესე იგი სადღაც აპრილი მაისის თვიდან ეს შესაძლებელია და აუცილებელია ჩვენი ოთხფეხა მეგობრებისთვის მისი ჯანსაღი ბეწვისთვის აი როგორც ხედავთ სირფასი მეგობრებო ის იდეალურ ფორმაშია დარბის დახტუნავს და ერთი სიტყვით ბედნიერია ჩვენ კიდე ჩვენს საჭირო როტო საკითხებს რო დაუბრუნდეთ სირფასო მეგობრებო ეს ზღვის აკვატორია მე იუთუბერი სერგი გახლავართ ესე იგი უამრავი ჩვენი პრობლემებით და ჩვენი ესე იგი აუცილებელი ყოველდღიური საჭიროებებით აი ესეთ მდგომარეობას ხა ღმა იმაში ვერ ნახავთ სირფასო მეგობრებო სოფლებში აი ესეთ სიტუაცია რო იყოს გასასვლელ ესე იგი ესეთ ადგილზე სადაც ინტენსიურად ხალხი მოძრაობს ირგვლივ როგორაც ნახეთ უამრავი რესტორნებია და უამრავი ესეთი ადგილებია სადაც ხალხი ერთობა და რაღაც და თავისთავად ზღვაზე წამოდიან მერე და ეს წყლის გუბე და ეს საშინელება მოკლედ ახლა ვისაც ევალება ძლიერნი ამა ქვეყნისანი ერთი მანქანა ხეში ეყოფოდა ამას რომ ჩაეყარათ და აიკეთები ესეთ სიტუაცია როგორაც მოგახსენებდით ჩვენი პრობლემები ისე პრობლემებად რჩება ჩვენს ოთხფეხ მეგობრებს საერთოდ არ ადარდებს ჩვენი პრობლემები ისინი ეთხოვენ ყურადღებას ისინი ეთხოვენ ბედნიერ ძვირფას წუთებს და ჩვენ კიდე ვალდებული ვართ რადგან ავიღებთ პასუხისგებლობას მის ესე იგი მოვლაზე და ზრუნვაზე და პატრონობაზე ვალდებული ვართ რომ შევქმნათ სრული კომფორტი და უამრავი გვინახია რომ დატანჯულიყავთ ძაღლები ესე იგი გაქუცული და ძანძრალი და სიტუაცია ეს არის ყველაფერი ყურადღების ძალი ნახავ უნდა ვეტერინართან და რასთან დაკავშირებული სამი დაუბანი ჩვენ ცხოველებს შეფასო მეგობრებო ისი დაუცილებელია რა ზეთა ბუნებამ ის სამართა რაც ბუნებრივი არის Yeah.